დაიწყეთ გოგო. გადადი შეამოსაწყვეტო, გადადი. ჩიპი შენ ხარ? ბეილი ყოფილა. რომელი ხარ კაცო, ხმამაღლა. დ. ბეილი, ბეილი, შენი ძმაკაცი ჩიპი სად არის? დ. დეილი. დეილი, დეილი. ცოტა სწრაფად, აღარ შემიძლია, წეღან გოჭი ვიყავი და რით ვეღარ გააჩერეთ. ჩემო ბატებო, თქვენ ამოწყდით. იქი დადექი, იქი. ბატები გამძვრა. სხვა რაკურსში კვლავ საახალწლო განწყობა გვაქვს. დედა, ეს კვერნაა? რა თქმა უნდა, მარტო არ ცხოვრობ აქ. დედა და მამა. მამა. და ჩემი ძაღლი. და რაც გყავს. არა, ძაღლი, ჩემი ძაღლი. დაიცადე. დამაცადეთ. ვაიმე რა გამქრა. ფიქრობდი, რომ ჩემი ფეხები, რა ფიქრობდი დამამრცხდა. იმიტომ რომ უთენია გარიჟრაჟზე დგებიან. გამალე აი შენი დედავატი. ქალბატონი ციცინო. ქალბატონი ციცინო თხინვალელი, თხინვალელი. ეს ყური რატო გამომიცვალეთ? მქონდა იდეალური ყური და გარბის თვითონ და რა ვქნა? აი ესე ხო არ ვიდგები. ნანა მოგესალმები. სხვა რაკურსში კვლავ ვაიმე პური ჩახტის, ეს თუ არა. სხვა რაკურსში კვლავ საზეიმო განწყობა გვაქვს და არ მეზეიმება, არის ის ახალი წელი. იმხელა აი სიტყვას რომელსაც ახლა ვიტყვი, გაჩუმდით ერთი წუთით რა არის? მოკლედ მოკლედ ებე ხმამაღლა მითხარით რა. ოლაფი. ოლაფ თს. ფ, ფ, ოლაფი. ოლასი, ოლასი, უნდა გეცეკვო ჩემო ოლას, ვაიმე რა საყვარ. ოლაფი. ოლაფი, უნდა გეცეკვო ჩემო ოლაფ. თქვენი სახელი? მარია. მაგდა. მარია. მარია. მარიამ. ერთი ვინ ლაპარაკობს თუ მეჩვენება გამაგებინეთ რა არის ეს? სამეჯლისო სპორტული ცეკვების მე დარწმუნებული ვარ და გისურვებ, რომ ისე ჩაგიკრას მსმენელმა და მაყურებელმა გულში, როგორც ქალბატონი ილონა. ინოლა. ვაი, როგორც ქალბატონი ორ ნუს ვერ ვამბობ ერთად. ინოლა. ინოლა. როგორც ქალბატონი ილონა. ხო, აქ ვთქვი, რომ ისაო. რაღაცა ქალებსო. პეპელას უყვარდა სანთელი. დაფარფატებდა თავზე. კოცნა უნდოდა, აკოცა, დაიწვა ცეცხლის ალზე. რატო იცინიან ეგენი ამოწყდნენ? გოგო, დროზე მიკარნახე. კარგი, კარგი, კარგი.